Coaliția Cartul Moțnăm am trebuie să am îți dat guardianiți în asarce un nou program ați gamu a cuarna document și cuarnis politicuri, samartle brevi, social-economicuri, culturul de sagan manatle blobi martule bistana medrove moțrovis concepție de samă cum edo gegma detalura de agațereli. Cartul Ioțnăm a sa zuga de obas mocalacheta constituțiuri upleve bishal și uheblobas. Partiul interese bisagan tau su pali saham tipo institute bistan cu dreba su mușe euro bisada sigari bistad zlevas. Tau su pali economicuri bazris principe bistad su asta haris hiain de hel misat nomi janda tu sa da, განათლების სისტემების დანერგვა სპირდება. Საზოგადოებრივ გაერთიანებებში საპროგრამო დოკუმენტის განხილვას კოალიციის წევრები უახლოესი დღეებიდან დაიწყებენ. Არც ერთი დეკლარირებული პრინციპი არ დაირღვევა უარესობის მხრივ. Შეიძლება უფრო გაუმჯობესდეს, უფრო დემოკრატიული იყოს, უფრო თავისუფალი იყოს, უფრო წარმატებული იყოს, მაგრამ არც ერთი პრინციპი, არც ერთი დაპირება, არც ერთი მექანიზმი, რომელზეც კოალიცია დღეს საუბრობს, წინასაარჩევნო საუბრობს, არ იქნება დარღვეული. Ამის გარანტია კოალიციის ლიდერი, მის მიერ მოპოვებული ნდობა და სიყვარული საზოგადოებაში და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ არ გვაქვს საშუალება გავფლანგოთ ის კაპიტალი, რომელიც დღეს გვაქვს. Ეს არის ნდობა. Ეს არის სიყვარული და ეს არის მოლოდინი საზოგადოების. Საქართველო ვეღარ გადაიტანს კიდევ ერთ ხილს.